რა უნდა გავაკეთოთ, რა არის კარგი ამ პერიოდში და რა რეკომენდაციები შეიძლება მივცეთ იმ ადამიანებს, ვისაც ვინც გრძნობს ამ პერიოდს და ვინც წუხდება პრაქტიკულად ამ პერიოდით წუხდება. ანუ რამდენად სწორია ჩვენ რომ ანუ შიშების თემით წავიდეთ და ჩვენი შიშების დაკმაყოფილების თემით წავიდეთ, აი რამდენად, ანუ რას რამოლოდინი გვაქვს საერთოდ აი ასე. ხო, აი ხა მაგალითად ადამიანებს ხობს ამბებს შინია რაღაცა, იქ შაქარი იყიდეს ფლიერ რაღაც, იქ ფქვილი რაღაცები რაღაცები, რამდენად არის ეს ზოგადად, ხო, სწორედ რამდენად იქცევა საზოგადოება ამ პერიოდში? ამ პერიოდში თვითგადარჩენაზე ფიქრობს ისევე და ისევე მიდის ფიზიკურ თვითგადარჩენაზე, როცა ნეპტუნი ვკარნახობს აბსოლუტურად საპირისპიროს. ისევე ქონდა გავიდეთ, რომ ისევ სულიერ გადარჩენაზეა აქ საუბარი და არა ფიზიკურზე. და ამ თქვენას ვკით, იმდენად ვართ მიჯაჭული უკვე ამ დედამიწას, რომ ეს გქონია ჩვენთვის მთავარი ღირებულება, რომ გადავჭეთ ფიზიკურად. რა თქმა უნდა, ესეც უნდა იყოს, მაგრამ ჩვენ გვაქვს კიდევ სხვა მოვალეობები და ამოცანები, რისთვისაც ვიბადებით და შემოვდივართ. და ის რომ წეხან, რა ვთქვით, კოსმოსის ნაწილი ვართ ჩვენ და ვართ სულები, რომლებიც მოდიან აქ გარკვეული მისით, გვაძლევს კიდეც ვალდებულებასაც და პასუხისგებლობას ცოტა მეტი ვაკეთოთ. და აი ამ იუპიტერ ნეპტუნის შეერთების დროს, როცა უბრალოდ აი შეუძლებელია ჩაეჭიდო კონკრეტულს, ხა მიზნებზე ვსაუბრობდით და თევზებში მართლა ძალიან ძნელია კონკრეტული მიზანი და ეს ხო ქალწული არ არის დასახო მიზანი, ან რომელიმე მიწის ნიშანი და მიხვიდე. ამიტომ თევზებში საუკეთესო ვარიანტია, რომ დაუკავშირდი ადამიანებს, გარკვეულ წრეებს, რომლებიც ერთიანებული იქნებიან აი ეს ჰუმანური იდეების გარშემო, იქნება აქ და უფრო სოთაშორის წინაპლანზე წამოიწევს. აი შთაგონების თემა ხელოვნებისთვის არის ძალიან კარგი პერიოდი, მწერლებისთვისაც კარგი პერიოდია. ლოცვისთვის, ლოცვა ძალიან კარგი. ხო, ლოცვა ძალიან შველის ახლა ამ პერიოდში, იმიტომ რომ ხო ლოცვის თემა აქ ხო ძალიან თემზების თემაა და პირდაპირ წმენა და პირდაპირ ლოცვა. ხო, ეს ეკოლოგიური თემები წამოვა სათავეში ახლა აი ამ პერიოდის გადაივლის ეს პერიოდი, მაგრამ გავლენას ხოტოებს, ანუ ჩაითო რაღაცა პროცესში და შეიძლება ვითარდება. ამიტომ წამოვა წინაპლანზე, როგორ გავუფრთხილდეთ უფრო ბუნებას, ეს პროცესები აუცილებლად დაიწყება, შეიქმნება ალბათ ახალი მედიკამენტები. მედიკოსებისთვის არის საინტერესო პერიოდი ახლა, ასევე რეჟისორებისთვის, მსახიობებისთვის, მუსიკოსებისთვის. ემოციური პერიოდია და მასალას აძლევს. აძლევთ მასალას, აძლევს, მაგრამ ხო თავარია რომ ხალხს კონდეს სურვილი ამის ყველაფრის ახლა. რეალურად ეგ არის ხა, ჩვენ რეალურად გადარჩენა თუ გვინდა, აი ამ ყველაფრით უნდა მივიღოთ, ანუ როგორ არის მივიღოთ სიამ უნდა რეალურად თუ შეგვიძლია რა თქმა უნდა ამ პროცესებში ხა სიამოვნებაზე ლაპარაკი. რომ დავამშვიდოთ ის ქვეცნობიერი რაც ჩვენში ხო რასაც შეფოთავს. ნეპტუნის უმაღლეს დონეზე არ მაქვს საუბარი, დაბალ დონეზე ნეპტუნი ხო არის წამლები. რეალურად წამლები. აი ფსიქიკაზე როცა ვსაუბრობთ, როცა ფსიქიკას ეს ბევრი გადადის და გამაყუჩებლებზე, ბევრი გადადის დამამშვიდებლებზე და საუკეთესო დამშვიდებელი შეიძლება ნარკოტიკებზე, სხვანაირად რო თქვა, მოსაწევზე.